Sağamşidobisa tkonuqurebt mtavars 6 saatze Misha Sesiyashvilitan ertad. Salome Zurabishvilis mouludneli briefingi atoneris rezidentsiyashi. Prezidentis sasakhletsan tavdapirulad kartuli ociznebis mier martuli jgupebis saprotesto aktsiit mividen da მისგან მოითხოვდნენ არ შეიწყალოს პატიმრობაში მყოფი მიხეილ სააკაშვილი. Ამ მოთხოვნით მისული ადამიანები საბოლოოდ რეზიდენციის ტერიტორიაზე აღმოჩნდნენ, რასაც ზურაბიშვილის უკიდურესი გაღიზიანება მოხდა და მალევე საგანგებო ბრიფინგიც ჩაინიშნა. მართალია, ზურაბიშვილს კონკრეტული არაფერი უთქვამს მიხეილ სააკაშვილის შეწყალებაზე, თუმცა მის ტონში იგრძნობოდა ხელისუფლების მიმართ უკმაყოფილება და თქვა, რომ ევროპული მომავლის გადასარჩენად ყველაფერს გააკეთებს. პარალელურად ამ წუთებში იუსტიციის სამინისტროში შეხვედრა მიმდინარეობს. Rati Bregadze, საქართველოში აკრედიტებული ელჩები ხდებიან. Თათია წოწონავასთან გავაგრძელებთ თემაზე საუბარს. Თათია, რა თქვა სალომე ზურაბიშვილმა დღევანდელი განცხადებით, რა გავიგეთ მისი ამ გამოსვლიდან? საქართველოს პრეზიდენტის დღევანდელმა ბრიფინგმა კითხვებზე პასუხების ნაცვლად კიდევ უფრო მეტი კითხვა გააჩინა საზოგადოებაში, ვინაიდან მას ჰქონდა ძალიან საინტერესო გზავნილები მის გამოსვლაში. მან ვრცლად ისაუბრა როგორც მესამე პრეზიდენტის ქვეყანაში შემოსვლაზე, ასევე მის დამძიმებულ ჯანმრთელობის მდგომარეობაზე და ამის შემდეგ მის მიმართ კითხვა იყო დასმული ჟურნალისტების მხრიდან, რომ აპირებს თუ არა მიხეილ სააკაშვილის შეწყალებას, რაც იყო მისი ბრიფინგის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ნაწილი. თუ აქამდე სალომე ზურაბიშვილი ყოველთვის გადაჭრით პასუხობდა მიხეილ სააკაშვილის შეწყალებაზე არა და არასდროს, ახლა ასეთი რამ მას არ უთქვამს და საკმაოდ დიპლომატიური პასუხი გასცა მან ჟურნალისტებს, რომ მთავარ კითხვაზე პასუხი იქნება მაშინ, როდესაც იქნება, რაც ბუნებრივი არის. ძალიან საინტერესო, მან ასევე ისაუბრა ხელისუფლების თავდასხმების სერიაზე, რასაც პრეზიდენტის ინსტიტუტი bolo periodis განმავლობაში ჩვენ გვესმის ქართული ოცნების ლიდერების შანტაჟი და ბულინგი პრეზიდენტის მისამართით და სალომე ზურაბიშვილს ემუქრებიან, რომ თუ შეიწყალებს მიხეილ სააკაშვილს, მისი პოლიტიკური კარიერა დასრულდება და დღეს სალომე ზურაბიშვილმა გასცა ქართული ოცნების ლიდერებს შესაბამისი პასუხი და უთხრა, რომ მასე ასეთი შანტაჟი და მუქარა პირიქით მოქმედებს და ურჩია მათ, რომ შეწყვიტონ პრეზიდენტის ინსტიტუტზე თავდასხმები. რა არის ამ ორი ძალას შორის შეთანხმებული? პირველ რიგში მიშას ჩამოყვანა, რას ერჩოდნენ? ან ერთნი, როცა იმას აქეზებდნენ, რომ ჩამობრძანდით და იქნება რევოლუცია და იქნება ხალხი გამოვა თქვენთვის და უთუოდ უნდა ჩამოხვიდეთ. ან მეორენი, როცა აქეზებდნენ მეორე კუთხით, ქართულ ხასიათზე თამაშით. აბა, ვაშკაცი თუ ხარ, ჩამოდი. ხო არა ხარ ლაჩარი, ჩამოდი. ორივე საწყობდა მიშას ჩამოსვლა და ვხედავთ რატომ. იმიტომ რომ უკვე ერთი წელია და მანამდეც ამაში ვცხოვრობდით, მაგრამ ერთი წლის მერე ჩვენ ვართ სრულიად გაჩერებული ამ მიშას ირგვლივ. კამათში, დავაში, ბრძოლაში სხვა თემა არ არსებობს, სხვა თემის აწევა შეუძლებელია. ქვეყანა იძირება ამ საკითხის ირგვლივ და ამაში ორივე საწყობს. ერები მუქრებიან რაღაცა კარიერით, თურმე მე ამ კარიერას დავემშვიდობები, თურმე რაღაცა სხვა კარიერა მინდა, ავიწყდებათ რამდენი წლის ვარ, მაგრამ თუ ვინმე მიცნობს ამ ქვეყანაში, ალბათ ისიც იცით, რომ კარიერა დიდი ხანია იქ დავტოვე, რომ მე მაინტერესებს მხოლოდ და მხოლოდ ეს ქვეყანა. მაინტერესებს მხოლოდ და მხოლოდ ამ ქვეყნის ევროპული მომავალი, რომელსაც ყველა ებრძვის, რატომღაც. არავინ ვერ ხედავს, რომ ჩვენ საზოგადოებას ეს უნდა. და ჩვენი საზოგადოება ამას მიიღებს, ყველას მიუხედავად. აქა ვარ მე, აქა ხართ თქვენ და ჩვენ ამ გზაზე წავალთ, რაც არ უნდა იყოს. Ყველას მიერ ზეწოლა და სხვადასხვა ფორმებით შანტაჟის მცდელობები. ძალიან დიდი მადლობა. მთავარ შეკითხვაზე პასუხი გაეცემა, როცა გაეცემა. Այնამდე ეს ბოლო ნაწილი იყო ყველაზე საინტერესო მისი გამოსვლიდან და მანამდე მან თქვა, რომ ქართული საზოგადოება ევროპულ მომავალს მიიღებს და ის თავად შეიტანს სულს ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ევროპული პერსპექტივა არ დაკარგოს ქვეყანამ და როგორც საერთაშორისო პარტნიორებთან მომუშავე პრეზიდენტი ალბათ თვითონაც კარგად იაზრებს, რომ ქვეყნის ევროპული მომავალი და ევროპული პერსპექტივა გადის ნაწილობრივ მესამე პრეზიდენტის სიცოცხლის გადარჩენაზე, ვინაიდან ქვეყანაში თუ კიდევ ერთი პრეზიდენტის სიცოცხლე დასრულდება ფატალურად, ბუნებრივია bărbrie este cam uițos să europoli perspectivist a cargoasat cu ernistuiset briefingi că China mașem de graț acția măuțos Salome Zurabishvili fatonelis rezidenția stanis camovida am acțiis monetilebis tavarisat kmeli qoisro Mikheil Saakashvili arunda sheitsalos Salome Zurabishvilma da mishemdgom Sakartvelos prezidenti camovida rezidențiidan da surda miemarta acțiis monetilebistvis radrosats protestantebis sheichnen prezidentis administratsiashi da aretsades Salome Zurabishvili sitqvit miemarta da amis შემდგომ უკვე მან ჩანიშნა ბრიფინგი ისაუბრა ხელისუფლების კვალზე, როგორც ამ აქციაში ზოგადად მის წინააღმდეგ დაგეგმილ ძალიან ძიმე კამპანიაში, დისკრედიტაციის კამპანიაში და მან გაიხსენა ქართული ოცნების ლიდერები თუ სად იყვნენ 2007 წელს, როდესაც თავად მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ იბრძოდა. ვიცი რომ ეს აქცია იყო არა მხოლოდ იმ ადამიანებისგან ორგანიზებული, მაგრამ ამასთან ახლდა სხვადასხვა message box-ები, რომლებიც ვრცელდებოდა ამ დღეებში და ეს იყო მიზანმიმართული იმისთვის, რომ მომხდარიყო ზეწოლა პრეზიდენტზე. იმ ადამიანებისგან, იმ პარტიისგან, ასე ვთქვათ, რომლებიც დღეს მეთაურები არც არ იყვნენ 2007 წელს შვიდს ვამბობ, იმიტომ რომ ეს არის უკვე როცა ყველაფერი მომხდარი იყო და ყველაფერი ნათელი იყო. ეს ადამიანები, რომელიც დღეს მემუქრებიან სხვადასხვა ფორმით, არ ვიცი კარიერით თუ არ ვიცი რა ფორმით თვლიან რომ შეიძლება დამემუქრონ, ეს ადამიანები არც არ იყვნენ მაშინ და ეხლა მასწავლიან, მიკითხავენ მორალს და მასწავლიან როგორ უნდა ებრძოლოს სააკაშვილს, რომელიც დღეს უკვე დაცემულია. მე მაინტერესებს 2007 წლის მერე ეს ადამიანები სად იყვნენ. მე გეტყვით, ერთი იყო მიშას შტაბში და დარჩა დიდხანს. ვიღაცა იყო ქართულ ბანკში კარგად მოკალათებული. რას მიკითხავენ მორალს და რას მასწავლიან, მაინტერესებს. Tunda ის ოთხეულები, რომელიც დარბიან იქით აქეთ. Ვინ შეიწყალა მურუსიძე და ჩინჩალაძე? მე, როდის? არ ვიცი, მიპასუხეთ. მე მგონი სწორედ იმ ძალამ, რომელიც დღეს ჭკუას მასწავლის. არა თუ შეიწყალეს, არამედ განაწესეს ისეთ ადგილებზე, საიდანაც ვერავინ ვერ მოხსნის იმათ. Da საიდანაც ისინი ძალიან ეფექტურად გვიბლოკავენ ევროპის გზას. ვის აწყობს? რატომ არ ვკითხულობთ ამას? Სანამ ჩემთან მოვარდნება აქცია, მუქარა, დამცირება, აგერ უსული სოფელი არის ჩემ კარებთან და ნახეთ რას ნიშნავს, როცა არ მგონი არც ერთ ქვეყანაში სხვაგან არ იქნებოდა პრეზიდენტის სასახლის წინ, მით უმეტეს ამ დაძაბულ პერიოდში ასეთი სოფელი გამართული. როგორც მოისმინეთ, ძალიან ბევრი საინტერესო აქცენტი ჰქონდა Salome Zurabishvilis. მთავარი რაც გამოიკვეთა ალბათ არის ის, რომ ის ძალიან არის გაბრაზებული ქართული ოცნების ხელისუფლებაზე. ვნახოთ გადადგამს თუ არა ის კონკრეტულ ნაბიჯს, ასე ვთქვათ, გააკეთებს თუ არა საქმეს ლაპარაკის ნაცვლად და იქნება თუ არა მისი ნაბიჯი ქვეყანაში საბოლოოდ პოლარიზაციის, ასე ვთქვათ, შემასუსტებელი და გაიყვანს თუ არა ქვეყნიდან ქვეყნის მესამე პრეზიდენტს. მანამდე კი გეტყვით, რომ ამ წუთებში იუსტიციის სამინისტრო არიან შეკრებილი ქვეყანაში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, დიდი ალბათობით ისინი ხვდებიან იუსტიციის მინისტრს რატი ბრეგაძეს და უნდა ვივარაუდოთ ის, რომ ამ შეხვედრის მთავარი თემა არის სწორედ მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა, ვინაიდან მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ ელჩების მხრიდან ვიცით, რომ არის ძალიან დიდი დაინტერესება სწორედ მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე. კათია წოწონავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ზონდერები კორცხელიდან და ბორკილები კახიკალაძისთვის დედაქალაქის მერის ყოველწლიური ანგარიშით გამოსვლა საკრებულოში ხმაურისა და დაპირისპირების ფონზე წარიმართა. ვიდრე კალაძე ინფრასტრუქტურული პროექტებით იწონებდა თავს და ამტკიცებდა, რომ არც ერთი მერის ობიექტზე ტრაგიკული შემთხვევა ვაკის პარკის გარდა არ მომხდარა, საკრებულოს ხდომათა დარბაზში ტაშის დამკვლელის ფუნქცია კორცხელის მოძალადეებმა მოიგდეს. საგანგებოდ მერის მხარდასაჭერად მობილიზებულ პარტ-აქტივში ოპოზიციამ მალევე ამოიცნო კორცხელის ცემატკეპის ერთ-ერთი მონაწილე, რასაც ხმაური და დაპირისპირება მოჰყვა. ოპოზიციამ კალაძეს კიდევ ერთხელ შეახსენა, რომ კორუფცია კლავს და მერს სიმბოლურად ბორკილები გადასცა, რასაც ვითარების კიდევ უფრო დაძაბვა მოჰყვა. Kachit, Twenchida Taxenet Holme, Leva Habeshus, Mesatpeli, Araperi, Agaramak, Twentakit, Kodaperi, Garqueulia, Amitom Gamamat, Alasachukrat, Ayes Namduli Herbol Kilabi, Moirget, Batono Kahi, Moirget, Imidoro Titkas, Mogitzel, Tam Helbor Kilabis, Arebesti Kreba, Twenit, Gewandelit, Gis. Ai, susține. Agaus. Mocalache. Transfer de bit, ce voste, ce moveri, da problema. Ichedi, da. Madloba, madloba. Vinbe iat pelize, romli sahelis ukavshirdeba qortsxels, romeli sahelis ukavshirdeba 2020 წლის არჩევნებს, სადაც მეპირადად ჩემს მეგობრებთან ერთად, არაერთ სახელოვან სპორტსმენთან ერთად, ჩემ მშობლებთან ერთად, მათ მშობლებთან ერთად მომივარდნენ იარაღით. ეს ყველაფერი არის, მე ვფიქრობ, რომ მისგან მიმართული პროვოკაცია და ასე უნდა, ისევ ასე უნდა გააგრძელოთ. Კახიკალაძემ წლიური ანგარიში ვაკის პარკის ტრაგედიაზე საუბრით და სამძიმრით დაიწყო. მასთან შეკითხვები კი შეეხებოდა როგორც ამ ტრაგიკულ პროექტს, ასევე სატრანსპორტო კოლაფსს დედაქალაქის მასშტაბით, სავარაუდო კორუფციულ ტენდერებს და მესამე პრეზიდენტის დღევანდელ მდგომარეობას. Გვინარი თარაშ მუკმანიანი და გეტყვით რომ თარაშ მუკმანიანი არის პოლიციელი, რომელიც 2014 წელს დეკემბერში მოკლა ალექსანდრე ჭიკაიძის შინაგან საქმეთა მინისტრის მეგობარმა, ბავშვობის მეგობარმა. 12 წელი მიესაჯა პატიმრობა და 2019 წლის აგვისტოში მარიამობისთვის პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა 3 წელიწადნახევარში შეიწყალა შესაბამისად დისკრეცია. ბატონო კახი, სალომე ზურაბიშვილის თუ არის შეწყალება, როგორ ფიქრობთ, მიხეილ სააკაშვილისთვის იგივე დისკრეცია არ მოქმედებდა? Თქვენ მიერ გახსნილ პარკში, თქვენ დაპატიჟეთ ადამიანები. იმ პარკში რომ არაფერი მომხდარიყო, თქვენ პოლიტიკურ ქულებს ხარდია ჩაიწერდით, რა კარგი პარკი გაგვიხსნა კახი. პოლიტიკურ პასუხისგებლობაზე რატო არ საუბრობ? მერიაში თქვენზე გაცილებით დაბალი თანამდებობის პირმა, რომ იგზნო პოლიტიკური პასუხისგებლობა, ის თუ გადადგა, თქვენ რატომ არ გადადექით? ერთხელ მაინც თუ ყოფილხართ ახმეტელიდან საკრებულამდე, თუ გიმგზავრიათ მეტროთი, დაცვის გარეშე, მეორე ხაზზე რომ გადახვათ, თუ შეგიმჩნევიათ, არ ვიცი, შეიძლება მწყემსები დაგხვდნენ, რომლებიც დაგიწყებენ, შენ იქით წადი, შენ აქეთ წამოდი, მიგრეკავე და მოგრეკავე. როდესაც ტოლობის ნიშანი ისმება მიხეილ სააკაშვილის განთავისუფლება არ გათავისუფლებასთან დაკავშირებით და საუბარია იმაზე, რომ თუ არ იქნება განთავისუფლებული ქვეყანა სტატუსს ვერ მიიღებს, თუ გნებავთ ჩემი პირადი დამოკიდებულება, პირადად გეტყვით. საერთოდ არ გვინდა ასეთი სტატუსი დაიტოვონ თავისთვის. მისი შემოტანა ქვეყანაში როგორც განუბაჟებელი საქონლის თავიდანვე დაგეგმილი იყო ყველაფერი. დღეს, რასაც ჩვენ ხედავთ, ეს არის მიზანმიმართული PR კამპანია იმასთან დაკავშირებით, რომ მიხეილ სააკაშვილი ავათარის Mikheil Saakashvili ხვალინდელ პროცესს არ დაესწრება. გიული ალასანიას თქმით, სააკაშვილი ამის აზრს დღევანდელი მოცემულობით ვერ ხედავს. ბიომედის კლინიკაში დღეს მესამე პრეზიდენტი უკრაინის კონსულმაც მოინახულა. კლინიკაში ასევე იმყოფებოდა ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს თავმჯდომარე. გობა ნაყოფიას განმარტებით საბადრაგო სამსახურმა პაციენტთან არც წერილები შეადარინა და არც პალატიდან წერილის გატანის საშუალება არ მისცა. ნაყოფიას თქმით, სააკაშვილის მდგომარეობა ყოველდღიურად მძიმდება და ხელისუფლებას და პრეზიდენტს სასწრაფო რეაგირებისკენ მოუწოდა. Არაფერს აზრი არ აქვს. რატომ არ აქვს აზრი? იმიტომ რომ მაინც არ შართავენ და ნოხობით იტრივად როგორ თავდება ფუნქციას. წლები. კარგია რომ მოვიდა. იმიტომ რომ უკრაინის მოქალაქეა ეს ადამიანი და ისინი აღმოჩნდა საერთოდ რომ ნამდვილი მეგობრები ადამიანს ყავს სწორედ უკრაინაში. გამოძიების საქმეში FBI-ის ჩართვის მნიშვნელობაზეც თქვენი პოზიცია როგორია? Ну თუ აუცილებლობა არის, მე მგეთქვით არავითარი უკვე არავის ჩართვის აუცილებლობა არ არის, იმიტომ რომ ძალიან მაღალი კვალიფიკაციის ხალხმა შეაფასა მისი მდგომარეობა, მაგრამ ну თუ აუცილებელია, ის მოჯობია ისინი, ვიდრე ვთქვათ აქ სამყარაული გადაარჩინე მიხეილ სააკაშვილი, კამპანიას, რომლის ერთ-ერთი ინიციატორი მეოთხე პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილია, ასეულობით ადამიანის შეუერთდა. მსურველების დიდი რაოდენობის გამო ხვალიდან ეს მოძრაობა და ხელმოწერების შეგროვება ონლაინ ფორმატში გაგრძელდება. დღეს კი მიმართვაზე ხელმოწერის მსურველთა რიგი არ წყდებოდა საგამოფენო სივრცე ფექტორიში. Ყველა მათგანი მიუხედავად პოლიტიკური გემოვნებისა თუ წარსული საქმიანობისა თანხდება იმაზე, რომ ქვეყანა არ უნდა გადაყვეს პოლიტიკურ შურისძიებას და საქართველოს არ უნდა დაუშვას მისი კიდევ ერთი პრეზიდენტის ასეთ ვითარებაში სიკვდილი. ქართული საზოგადოება ერთიანდება ორი ძალიან მარტივი მოთხოვნის ირგვლივ. Რომ საქართველოში არ ხდებოდეს ადამიანის წამება და წამებით სიკვდილი და ამის პირდაპირ ეთერში თვალყურის დევნება როგორ კლავენ ადამიანს წამებით და მეორე რომ საქართველოში ჩვენი ახალი ისტორიის ბოლოს 10 წელში მეორედ რუსების დავალებით არ მოვკლათ ჩვენი პრეზიდენტი. Სააკაშვილის ფიზიკური სხეულის და ჩვენი ეროვნული სხეულის ბედი ერთმანეთს გადაეჯაჭვა. Უნდა თუ არა ვინმე საქართველოს ევროპული პერსპექტივა გადაეჯაჭვა იმას, რომ ქვეყანაში თუ არ დასრულდა პოლიტიკური დევნა, არ გათავისუფლდა ნიკა გვარამია, მიხეილ სააკაშვილი და ერთხელ და სამუდამოდ ისტორიის ეს ფურცელი არ გადავშალეთ და არ დავასრულეთ, ისე ჩვენ მომავალი არ აგვაქვს. ილუზიები ხელისუფლებასთან დაკავშირებით არ არის ისინი მათ მიიყვანეს მდგომარეობამდე მიხეილ სააკაშვილი, მაგრამ ეს პოზიციის დაფიქსირება არის საზოგადოებრივი აზრის, განგაშის ზარის, ერთმანეთის დანახვის დაფიქსირება, იმიტომ ჩვენ ხედავთ, რომ უწყვეტი რიგი არის ხალხის, უამრავი ადამიანი, რომელიც ეძებს ფორმას თუ როგორ გამოხატოს, რომ მიუღებელია მიხეილ სააკაშვილის მიმართ ასეთი ქცევა, მიუღებელია ადამიანის წამება, მიუღებელია ადამიანის კვლევა. ეხლა არის კონსოლიდაციის დრო. ეხლა ის რომ მე არ მომწონს ამის ხედვა, იმის ხედვა, ამის დრო არ არის. თუ ვიაზრებთ, რომ ეროვნული ინტერესებია გადასარჩენი, უნდა დავდგეთ ერთად და ვისაც რა შეგვიძლია, უნდა გავაკეთოთ. ვიღაცას ქუჩის ქუჩაში დგომა შეუძლია, ვიღაცას ხელის მოწერით შეუძლია თავის პოზიციის დაფიქსირება და მიმართა სალომე ზურაბიშვილს. გადადგი ეს ისტორიული ნაბიჯი, გადაარჩინე მიხეილ სააკაშვილი და დაუპირისპირდი რეალურ ბოროტებას ბიძინა ივანიშვილს და რუსული რეჟიმის სახით და მე პირადად, მიუხედავად იმისა, რომ მე გიპირისპირდებით, არ მომწონს თქვენი ქმედებები, მე დაგიცავთ თქვენ თუ ამის საჭიროება გახდათ. რასაც ჩადეს დღევანდელი ოცნების ხელისუფლება, ეს არის ველურობა და გვაბრუნებს საბჭოთა კავშირში ან რაღაც დღევანდელ რუსეთში, ხო? ეს არის არაცივილური საზოგადოება და არაციული ხელისუფლება, სადაც ესეთი რამეები ხდება. შესაბამისად, უნდა იყოს საზოგადოებრივი მობილიზება, იმასაც რომ თქვათ, რომ ჩვენ ვეკუთვნით ევროპულ ცივილიზაციას. მიხეილ სააკაშვილის უცხოეთში სამკურნალოდ გადაყვანის მოთხოვნით დღეს პრეზიდენტის ადმინისტრაციის კანცელარიაში შეეტროვლად 2000-ზე მეტი ხელმოწერა შეიტანა კიდევ ერთმა საინიციატივო ჯგუფმა. ამჯერად მიმართვის ავტორები ქალები არიან, რომლებიც სალომე ზურაბიშვილის ქვეყნის მთავარ სარდალს მიმართავენ და სთხოვენ სახელმწიფოებრივი მიდგომასთან ერთად გამოიჩინოს ჰუმანურობაც და შეიწყალოს მიხეილ სააკაშვილი. სხვადასხვა პროფესიისა და განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების ქალები მიიჩნევენ, რომ მხოლოდ ზურაბიშვილს შეუძლია ახლა მოვლენების დაჩქარება და ასთვად გაჭიანურებული სასამართლო პროცესებისა, მას შეუძლია პატიმარს უმოკლესი გზა გაუხსნას უცხოურ კლინიკაში მკურნალობის გასაგრძელებლად. Ჩვენ ვთხოვთ პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლის გადარჩენას, მის გათავისუფლებას, პოლიტპატიმარ ნიკა გვარამიანის შეწყალებას და საქართველოს ევროპული პერსპექტივის დაცვას, რადგან პირველი და მეორე საკითხი არის მიბმული საქართველოს ევროპულ პერსპექტივასთან, ჩვენ შანსთან, განსხვავებული და მრავალფეროვანი არის ესია და ამიტომ არის მნიშვნელოვანი და მგონია, რომ ეს ქალების ძლიერი ხმა თავის საქმეს გააკეთებს და სალომე ზურაბიშვილის ყურამდე მივა ახლა ჩვენი თხოვნა. Ეხლა არის მომენტი, როდესაც პრეზიდენტმა გააწყო ლებავნა მიიღოს და პასუხისგებლობა აიღოს ან ასე ან ისე. მით უმეტეს მას დაფიქსირებული აქვს ევროპის მიმართ საკუთარი ერთგულება და ეს არის კონკრეტული ინსტრუმენტი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ხელმოწერებში, მარგველაშვილის მიერ ორგანიზებულ ხელმოწერებში პრაქტიკულად საზოგადოებას აქვს საშუალება, რომ ნახოს საკუთარი პოზიციის გამოხატვის ფორმა. უამრავი ადამიანია, რომელიც ამ მიტაცებული ხელისუფლების პირობებში არეგუება იმას, რომ ადამიანი აწამონ და მოკლან ჩვენ ქვეყანაში. მიმართავთ პრეზიდენტს როგორც დედას პირველ რიგში, ნუ მოუკლავს შვილს, დედას, იცის დედის გული, სული და ყველაფერი. მერე როგორც პრეზიდენტს ამ ქვეყნის და მოვალეობა ამისი, რომ ეს ქვეყანა არ გადაჩეხოს ხრამში. დღეს ჩვენ თვალწინ კლავენ თანამედროვე სახელმწიფოს აღმშენებელ პრეზიდენტს. უფლება არ აგვაქვს, ყველგან უნდა მივიდეთ, სადაც კი შეიძლება რაღაც გაკეთდეს პრეზიდენტის გადასარჩენად. Bizne Ivanishvili საკუთარი ქონების დიდ ნაწილს ისევ ვერ განკარგავს. Განცხადებას მილიარდერის ადვოკატები ავრცელებენ და განმარტავენ, რომ თითქმის 8 თვეა ქართული ოცნების დამფუძნებელი დე-ფაქტო სანქცირებულია. Საუბარია იმ თანხებზე, რომელიც კრედიტსვისთან სასამართლო დავის საგანი არასდროს ყოფილა. Ივანიშვილის ადვოკატები ამტკიცებენ, რომ მილიარდერს ახლა პოლიტიკურად აშანტაჟებენ და იქვე აღიარებენ, რომ პრობლემები ივანიშვილს დიდი ალბათობით მომავალშიც შეექმნება. Ერთი მხრივ ბანკის მენეჯმენტი ერთ-ერთი ტრასტის მართული თანხებიდან, სადაც მსხვილი თანხაა გადმორიცხვის განხორციელებაზე უარს ამბობს და სასამართლოში გუშობს ევროპარლამენტის იმ რეზოლუციის გამო, რომელიც იგნორირებული იქნა როგორც ევროპის საბჭოს, ისე ევროკომისიის მიერ, რითაც გაგვიფორმა გადმორიცხვის დაგვიანება სულმცირე 1 წლით, 2022 წლის მარტიდან 2023 წლის მარტამდე. Ისიც თუ სასამართლო მარტში შედგა გერნისიზე. Ხოლო მეორე ტრასტის მართული თანხები უპრობლემოდ გადმორიცხა ევროპარლამენტის უფრო ძლიერი რეზოლუციის მიღებიდან მეორე დღესვე. Amit bankis managementma tviton achvena tu ramdenat sapudzuliyania, upro storad ki usapudzlua mati mkhridan mititeba pirval rezolutsiaze. Es ukanasneli gadmoritskhva bankis managementma მხოლოდ და მხოლოდ სინგაპურის პრინციპული მოსამართლისთვის ანგარიშის გაწევით განახორციელა, რადგან მოსამართლემ კაფეოდ დასვა კითხვა უმიზეზოდ გაჭიანურებული გადასახადების შესახებ, რის იგნორირებასაც ბანკი უბრალოდ ვერ მოახდენდა, თუნდაც ევროპარლამენტის რეზოლუციის უგულებელყოფის. ეს უკანასკნელი ბანკის მენეჯმენტისთვის პრობლემა არ აღმოჩნდა. ეს ყოველივე ნიშნავს და გულისხმობს, რომ პოლიტიკური შანტაჟი გრძელდება და როგორც ჩანს, მომავალშიც გაგრძელდება. Არავითარი მიზეზი, აი სანქციებამდეც რო იყოს საკითხი მიყვანილი, აი ეს ფინანსური პასუხი პოზიცია, რომელიც აქვს ფინანსურ ინსტიტუტს არჩეული ამ დავაში, მაინც გამართლებული არ არის. Ai sul rom sancțiebamde iqos miqvani. Amitom aravitari rezolutsia amis axna ar ari. Ik mere aratanundevul logikashi qvelaperi eseni rasaqirveli am xels saqutriv pozitsias. Arsebobs kargvul tipis zetsollebi, mat shoris chveni partneri qveqlis Evrokavshiris mat shoris zogieti zalebisgan, romlebits sabolo jamshi dainteresebulebi arian sabtsuqarod imis rom qveqanashi, imit rom qveqanashi iqos areuleba da sabolo jamshi movides ak iset xelitsupleba, romelits matvis ikneba sasurveli რომელიც ხელს მოაწერს აქ მათ შორის მეორე ფრონტის გახსნას, ასევე უკრაინის ხელისუფლება დადასტურებს, რომ ამერიკელების განსწავლობს ამ ყველაფერს და მერე ეუბნება საქართველოს, რომ ომი სად უნდა დაიწყოს და როგორ უნდა დაიწყოს. მე მგონი ეს ლოგიკურია. თუ ბიჯნაევანიშვილი გააგრძელებს ქვეყნის ევროპული მომავლით ვაჭრობას, ანტიდასავლურ კამპანიას და პოლიტიკურ დევნას, მას გაცილებით დიდი პრობლემა შეექმნება, ვიდრე ერთი შეხედვით დღეს ჩანს. Masunda rois politicul chelci gada iqonos binishnebebia kveteksttebi rom turme politikurad devnis vigatsa am shveitsaris banks vigatsa albat amerikan ragat shetkunebis teoriebs avitarebs da shemdeg uke im sisovels gavigonebt ixla ratsats ara ertxel amobden rom turme am pulis dabuneba dakavshirebulia omshi chartvaze damges simzimes ike iguznovs mashin tu ki ar shetskveba politikuri devna მათ შორის ნიკაგვარამიას და მიხეილ სააკაშვილის ბიძინა ივანიშვილის sankțiebits ki sanateli შეიძლება გაუხდეს. Kutaisi სამხარეო პოლიციის შენობის გვერდით მდებარე მაღაზია გაქურდეს. მორიგი ქურდობა წესით ქალაქის ყველაზე დაცულ ქუჩაზე მოხდა, იქ სადაც იმერეთის რაჭალეჩხუმისა და ქვემო სვანეთის სამხარეო პოლიციის მთავარი განყოფილებაა განთავსებული. უცნობმა პირებმა კომერციული ობიექტის მინები ჩაამსხვრიეს და ტერიტორიაზე ამ ფორმით შეაღწიეს. În magazin de bară, obțin meriti să am haroți, individ romoid, magazia o gatehili, mina o chamsrauli, o solim camarioba, dafne samata, dau sabe, mina obțin camoțeba, da magazin, asus, camoțeba sta ca șurit. Romovediu cu poliția, mosuli, o sfatanam șomlebici, o mosulita, davina hera, ceuhede, pirulici, amuleț, elic, arabi, da n-am sfrăbebi minis. Abobiru ara, sulțul nebi, sami bavșui o. მარნეულში მცხოვრებმა მამაკაცმა საკუთარ მამას თავის არეში ცეცხლსასროლი იარაღიდან ესროლა, ბაბუა კი ცივი იარაღით დაჭრა. უმძიმესი დაზიანებით მამა თბილისში საავადმყოფოში გადაიყვანეს. დაჭრილი ბაბუა კი მკურნალობას მარნეულის კლინიკაში აგრძელებს. Ორივე მათგანის მდგომარეობა მძიმეა. ოჯახური კონფლიქტის მიზეზი უცნობია. სავარაუდოდ დამნაშავე კი სამართალდამცველებს მომხდარის შემდეგ თავადვე ჩაბარდა. მეზობლებთან გავიდა ის კაცი და მიშველეოდა, მაშინ გაიგეს ამათმაც, მეზობლებმაც. და მე გამოვარდით ჩვენ ყველა. და რა გაიგეთ ამის შესახებ? არაფერი, ის კაცი დაჭრილი იყო და შემრიცხა დაჭრილი. ხო არც თორე. დანითა დაჭრილი. დააკავა პოლიციამ. არა, თვითონ ჩაბარდა. გაიქცა ხო ადგილიდან. აი აქიდან წავიდა და ჩაბარდა თვითონ. რამე კონფლიქტი ხო არ ქონდა? საერთოდ ისე კაი ურთიერთობა ქონდათ მამაშვილს და რა ვიცი. კარგად ცხოვრობდნენ და Хмар гагукес это. Ну и русские амбалица, комплексы махсар гайди дают эксперты. Дачра мы вот дарвичи. Ромали дают. Дарвичи. Ամբողջ մամա 27 դեկեմբեր շեմոյի պացիենտը Պիդինավիթ Նիկոլոս Պապիաշվილი շեմոյի Ջրիլովի բունկերից արիչի կազախստանելի կնաս օպերացիա բլոկի ամժավատ կունալոս գազից ռեանիմացիոն կանգնելը Լեորը շեմոյի կնաս ես հասարակում շեմոյի կնա գակլովի պերիոդի շեմտեք դառնալուց 85 წლის 85 Leon Papiașvili, e un zile stomarul și mașină, dar după un cărământ, ce am dat de acolo, cu leagă, s-a tirat cu neirochirul din ceară, dar am dat o reperare copilul clinicaș. Xersonis შემდეგ კი რუსეთის საოკუპაციო ძალებმა კიდევ ერთი სამშობია რო ამჯერად ხარკოვში დაბომბეს. Რუსული რაკეტა ხარკოვის ოლქში მდებარე ერთ-ერთ საავადმყოფო კომპლექსს დაეცა. დაზიანებულია ინტენსიური თერაპიის პირველადი დახმარებისა და სამშობიარო განყოფილებები, ასევე ახლო მდებარე შენობები. Დაიბომბა 10 საცხოვრებელი სახლი და ერთი საბავშვო ბაღი. Დაღუპულთა ან დაშავებულთა შესახებ ინფორმაცია ჯერჯერობით არ დაზუსტებულა. Asta e o halambă pe Android, tu ești Saramus, strasa a zis, când zingelit tower, s-a informat eu că am ușurat, mă chef, am de gem și doar pe tine,